მოგესალმებით მეგობარნო, აი ესეთი კითხვა მოვიდა ჩვენთან. გამარჯობა სიზმარა და კავშირები როგორ არის კორეულად? ტრანსლეიტში ვერ გადავთარგმნე, სხვადასხვა სიტყვებს ააგდებს და ვერ გავიგე რომელიაო. შენი კითხვა, ასე რომ მოდი დღეს გავიაროთ და კავშირები. უმრავლესობა თქვენგანს ალბათ ერთხელ მაინც მენია სიტყვა ქრიგო. ქრიგო. ქრიგო არის დაკავშირი, ოღონდ ქრიგო გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ წინადადების ერთმანეთთან დასაკავშირებლად. ერთი წინადადების მეორესთან დასაკავშირებლად. მაგალითად, ქიმბაბ, ქიმბაბლ მოკოიო. მოკოიო. ქრიგო. მაგალითად, ჩარულ მაშოიო. ანუ კიმბაბი შევჭამე და ჩაი დავლიე. ანუ როდესაც ორ წინადადებას ერთმანეთთან აკავშირებთ. ზუსტად იგივენაირად მაგალითად ჩიბე ვაიო ქრიგო და არ ვიცი, ტელევიზორს უყურე. ვაიო. ჩიბე ვაიო, ქრიგო, ტიპირულ ვაიო. სახლში მოვედი და ტელევიზორს უყურე. ანუ ქრიგო არის წინადადებებს შორის კავშირი და არასდროს სიტყვებს შორის კავშირი. აი ასეთ სიტყვების დასაკავშირებლად კორეულში არის ვა ან ქვა მეორე რანგ ან ირანგ და მესამე ჰაგო. ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, რა თუნდაც ამდენი რა ამბავია შენი კითხვა, მეგობარნო. როდესაც ანუ ამ ყველაფერს იგონებდნენ, იფიქრეს რომ მე რა უცხოელები რო ისწავლიანო და ეს დაიტანჯნენო და ხუთჯერ გავართულდეთ საქმე. სხვა ხსნას მეპოვლობ, რა თუნდაც ამდენი. ამიტომ ფაქტად მივიღოთ, მეგობარნო, და ვისწავლოთ ხუთივე. ძნელია და ის ვაგვა რანგირან ქაგო რას ნიშნავს ახლა. როდესაც სიტყვა მთავრდება ხმოვანზე, ხმოვანზე ან თანხმოვანზე. აქაც უბრალოდ იგივენაირად ხმოვანზე და თანხმოვანზე და აქ სულ ერთია. ნებისმიერ შემთხვევაში, ჰაგო ნებისმიერ შემთხვევაში გამოიყენება. მაგალითად, როგორ უნდა ვთქვა? ჩაი და ყავა. ქრიგო არ უნდა გამოიყენო. მაგალითად, ჩა დამთავრდა ხმოვანზე, ვამატებ ვას. მოიცადე. ჩავა კოფი. კოფი. ჩაი და ყავა. შემდეგი, ზუსტად ეგივე. ნახე, ყველა აბსოლუტურად, რაღა აბსოლუტურად და ხუთივე, ეს ფორმაც და ეს ფორმაც გამოიყენება ჩვენ, ანუ არაფერი განსხვავება არ არის ნებისმიერ დროს, ნებისმიერ შეგიძლიათ გამოიყენოთ. ზუსტად ეგივე შეგეძლოთ დაგეწერათ ესე. ჩა რანგ კოფი. ან შეგეძლოთ ჩა ჰაგო კოფი. ანუ სამივე ნიშნავს ერთი და იგივეს. ან ვიყენებთ ერთ ფორმას, ან ვიყენებთ მეორე ფორმას, ან ვიყენებთ მესამე ფორმას. ნიშნობა არ აქვს. უბრალოდ ნახე, აქ ამ შემთხვევაში, როდესაც ამ ფორმას ვიყენებთ, თუნდა დავაკვირდეთ ხმოვანზე, მთავრდებათ თანხმოვანზე, აქაც და აქ ჰაგოს შემთხვევაში ნიშნობა არ აქვს, რაზე მთავრდება. მოდი ახლა გავაკეთოთ თანხმოვანზე დამთავრებული სიტყვა. ქიმბაბ. ქიმბაბ. ყვა. ხო, ეს დააკავშირები ვა გვა ჰაგო რამ ყველა იმის პირველ სიტყვას. გვა გუკ. კიმბაბი და წვნიანი. ეს ზუსტად შეგვეძლო დაგვეწერა ესე. შეგვეძლო, კი არა, შეგვეძლო. კიმბაბ. ირან. გუკ. ან და მესამე. კიმბაბ. ჰაგო გუკ. აქ ერთ რჩევას მოგცემთ, თუმცა კარფმას კარი გამგონე უნდაო. თუ პირობითად უცბად არ გახსოვთ, აი ხმოვანზე დამთავრებულს რომელს ამატებთ და თანხმოვანზე დამთავრებულს რომელს, ანუ ვა და ამატო თუ გვა რანგ თუ ირანგ, ესევე გამოიყენეთ ჰაგო, იმიტომ რომ ჰაგო ნებისმიერზე გამოიყენება. Okay, ისინიც დაიმახსოვრეთ, მაგრამ მომენტში რო დაგავიწყლეთ და უცბად არიწოდეთ, ესევე ჰაგო გამოიყენეთ, იმიტომ რომ ჰაგო ყველაფერზე
მიდის. აქვე უნდა აღვნიშნოთ ერთი მნიშვნელოვანი რამ. როდესაც კორეულ ენაში ვაკეთებთ ჩამონათვალს, ქართულში ხო გვაქვს მაგალითად ვაშლი მსხალი ატამი ფორთოხალი და მარწვე. კორეულში ესე არ არის. კორეულში როდესაც ჩამონათვალს აკეთებ, ყველა სიტყვის შემდეგ უნდა გამოიყენო და, მაგალითად ვაშლი და მსხალი და ატამი და ფორთოხალი და მარწვე. ესე. მაგალითად იგივე ხარ სიტყვებიც აქ გამოიყენეთ, იგივე ჩამოთვალოთ. მაგალითად ჩავა ამერიყო კოფივა კიმბაბი და იყო კიდე გუკ ან ჩაი და ყავა და კიმბაბი და წვნიანი. ყველას შემდეგ იყენებთ კავშირს. ზუსტად იგივე შეგეძლოთ დაგეწერათ. ჩა რანგ კოფი რანგ კიმბაბ ირანგ გუკ. ის რასაც ყურადღება უნდა მიაქციოთ, ერთი და იგივე წინადადებაში ორივე ფორმა ან სამივე ფორმა არ უნდა შეურიოთ. ანუ ერთ წინადადებაში ან უნდა გამოიყენოთ ვაგვა ხმოვანთან, ან უნდა გამოიყენოთ რანგი ირანგ, ან გამოიყენოთ მხოლოდ თაგო. აი ეს იგივენაირად ვა და გვას მაგაცო შეგეძლოთ თაგო გამოიყენებინა. ანუ ერთ წინადადებაში ვაგვაც რო გამოიყენო და ჰაგოც და რანგირანც, ეგეც ეს რამე არ შეიძლება. ერთ წინადადებაში ერთი, მეორეში შეგიძლიათ უკვე მეორე გამოიყენოთ, ან მეორეშიც იგივე გამოიყენოთ, ანუ ეგ პრობლემა არ არის. მთავარია ერთ წინადადებაში ეს სხვადასხვა ფორმები ერთმანეთში არ შეურიოთ. ჩამონათვალში მსმენია, მათ შორის კორეულ დრამებშიც, რომ როდესაც რაღაცას ჩამოთვლიან, საერთოდ არ იყენებენ დაკავშირებს. ესეთი რამეც შეიძლება შეგხვდეთ. მაგრამ გრამატიკულად სწორი, როდესაც მით უმეტეს წერთ, სწორი არის, რომ ჩამონათვლის დროს ყველა სიტყვის შემდეგ უნდა თქვათ ვაგვა და ნებისმიერი კავშირი. და ნახე ბოლოს მაგალითად ჯუსეო აქაც ულ ჯუსეო. ანუ როდესაც ბოლოს მაგალითად ჩამოთვლით ჩაი, ყავა, კიმბაბი და წვნიანი, ულ ჯუსეო. აი ეს ულ, რომელიც ჩვენ უკანასწარგულს ვიცით რას ნიშნავს, ულ ეკუთვნის ყველას და ჯუსეო თუ შეიძლება, ანუ როდესაც ვიღაცას თქო რომ კაფეში ხარ მაგალითად და უკვეთავე ეს მოგვიტანეთ თუ შეიძლება, ჯუსეო. აი ეს ჯუსეოც და ეს ულ ნაწილაკიც ეკუთვნის ყველას, ჩამონათვლიდან ყველას. ანუ აუცილებელი არ არის რომ თქვას რომ ჩარლ, კოფირლ, კიმბაბლ და გუგლ ჯუსეო, ყველასთან ულ არ გინდათ. როდესაც ჩამონათვალია მხოლოდ დაკავშირები გინდათ ყველასთან. და ის რისთვისაც თვლი ამ ჩამონათვალს რომ მომეცით, ვიყიდე, წაიღე, მოიტანიან რაღაცა, ბოლოში ერთხელ უწერთ და ეკუთვნის ყველას. ოკეი? მე მგონი მარტივი იყო. მართალია ბევრია, მაგრამ სამაგიეროდ მარტივებია. რთული არ არის, შეგიძლიათ რომ ყველა დაიმახსოვროთ. აი ასე მეგობარნო, სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო. თუ გაქვთ მსგავსი კითხვები, შეგიძლიათ გამოგიგზავნოთ. შეგიძლიათ დატოვოთ კომენტარებში. აქ რა შუაში იყო კომენტარებში. სიზმარას ქოვიან, ან გამოგიგზავნოთ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე შეკითხვები და აუცილებლად თუ ამ თემაზე უკვე არ გვიდევს ვიდეო, მსგავს ვიდეოს აუცილებლად გადავაკეთოთ. ამ ვიდეოსთან დაკავშირებით თუ კიდევ რაიმე შეკითხვები გქონდათ, შეგიძლიათ ტრადიციულად დატოვოთ კომენტარებში და ტრადიციულად ასევე შეგიძლიათ სცადოთ წინადადებების დაწერა და დატოვოთ კომენტარებში და აუცილებლად შეგისწორებთ, გაგისწორებთ, მოგცემთ მითითებას, თუმცა იმედია რომ კარგად გაიგეთ და შესასწორებელიც არაფერი იქნება. ასე რომ დაგემშვიდობით მეგობარნო. კარგად.